Ramdenat mnishnelovania Sakartvelos Evroatlantikur strukturebshi gaertianeba kveqnis momavali ganvitarebistvis. Kakhetis samkhareo ganvitarebis tsentris direktori Nana Atuashvili tvlis rom am mimartulebit siarulis Sakartvelos mokhalakhebis ziritadi evropuli faseulobebisa da ghirebulebebisken strapvas nishnavs romelzets ganvitarebuli da demokratiuli kveqnebi dgas. Misive tkmit adamianebs uchndebat usaprtkhoebis gantsda da im sruliad realuri perspektivis gatsnobiereba rom chven kveqanashi შესაძლებელია იყოს გამჭვირვალე სამართლიანი სასამართლო, ეკონომიკური ზრდა, სტაბილურობა და პოლიტიკურად დაბალანსებული ვითარება. ნანა ათუაშვილი საუბრის დროს არაერთხელ ჩატარებული კვლევების შედეგებსაც იშველიებს, რომლის მიხედვით საქართველოში საზოგადოების დიდი ნაწილი მხარს უჭერს ქვეყნის ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანებას და ქვეყნის ევროპულ მომავალს. Საქართველოს გაწევრიანება ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ნიშნავს იმ ძირითად ფასეულობებზე და ღირებულებებზე ღირებულებებისგან სწრაფას, რომელზეც დგას ნებისმიერი განვითარებული და დემოკრატიული ქვეყანა. Ეხლა თუ ამას დავავიწროვებთ, მაშინ ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს უსაფრთხოების განცდა, გამჭვირვალე სასამართლო, თქვათ, ეკონომიკური ზრდა და პოლიტიკურად დაბალანსებული სიტუაცია. Მე უყურებდი და გუშინ გადავხედე კვლევებს ამ მიმართულებით და საზოგადოების დიდი ნაწილი ხარს უჭერს ამ სტრუქტურებში გაწევრიანებას, თუმცა არის საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც ჯერ ისევ მითებს და სტერეოტიპებზე საუბრობს და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების ინფორმირებულობა ამ კუთხით. თელავის დემოკრატიის სკოლის კოორდინატორი ნიკოლოზ შარვაშიძე, რომელიც ადგილობრივ საზოგადოებას სხვადასხვა პროექტების და შეხვედრების ფარგლებში დემოკრატიული ღირებულებების უპირატესობის შესახებ ხშირად ესაუბრება, ამბობს, რომ საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხი ქვეყნის გაცხადებული არჩევანია და ამ პროცესთან დაკავშირებით საქართველო ევროკავშირთან დაახლოების გზაზე რამდენიმე ფორმატში მონაწილეობს. Ამის მაგალითად კი ნიკოლოზ შარვაშიძე აღმოსავლეთ პარტნიორობის პროექტს და ასოცირების ხელშეკრულებას ასახელებს, რომლის აღსრულება და იმპლემენტაცია ჩვენი ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანების მთავარი გზაა. საქართველოს გაცხადებული არჩევანია ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაცია, რასთან დაკავშირებითაც რამდენიმე ფორმატში, ძალიან მნიშვნელოვან ფორმატში მონაწილეობს დღეს საქართველო ევროკავშირთან დაახლოების გზაზე და ამის ნათელი მაგალითი აღმოსავლეთ პარტნიორობა და ასევე ასოცირების ხელშეკრულება. ასოცირების ხელშეკრულება არის უმნიშვნელოვანი დოკუმენტი ჩვენი ქვეყნისთვის, რომლის აღსრულება და იმპლემენტაცია არის მთავარი გზა ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე. ჩვენ ვართ განვითარებადი ქვეყანა და ჩვენ გვინდა მივაღწიოთ ევროკავშირის მსგავს განვითარებას. Ამისათვის არის უაღრესად მნიშვნელოვანი და ქვეყანამ ძალიან ბევრი რეფორმა და ნაბიჯი უნდა გაატაროს ამისთვის. საქართველოსნაირ განვითარებად ქვეყანას აუცილებლად სჭირდება სხვა ქვეყნების მხარდაჭერა სხვადასხვა მიმართულებით, ამბობს სამოქალაქო აქტივისტი არჩილ მჭედლიშვილი. მისივე თქმით, როდესაც ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრირების საკითხზე ვსაუბრობთ, უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არის ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისა და სამხედრო უსაფრთხოების მნიშვნელოვანი გარანტი. ასევე იმ რეალობის შექმნის პირობა, რომ მეზობლად მცხოვრები ყველაზე აგრესიული მტერი, რომელმაც შენი ტერიტორიების ნაწილი ილი უკვე მიისაკუთრა, შენი სამშობლოს ტერიტორიაზე შემოსვლის შესაძლებლობა აღარასოდეს აღარ ექნება. ჩვენი სტანა ქვეყანას, რომელსაც რესურსი არ აქვს, აუცილებლად ჭირდება სხვა ქვეყნის ან ქვეყნების მხარდაჭერა ბევრ სფეროში და როდესაც საუბრობთ ევროატლანტიკურ ასე ვთქვათ ინტეგრაციაზე, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს ჩვენი ეკონომიკის ასევე სამხედრო უსაფრთხოების მნიშვნელოვანი გარანტი იქნება და ეს არის ერთმანეთთან ბმაში, ვინაიდან იქ სადაც არის სტაბილური სიწყნარე და ბორდერიზაცია არ მიდის და მტერი ყოველ დღე დათვრება და არ გადმოდის და შენ ტერიტორიებზე ადამიანებს არ იტაცებს, იქ ეკონომიკა ყვავის. ზურაბ თეგერაშვილი ილიას უნივერსიტეტის მაგისტრანტი სტუდენტია. ამბობს, რომ საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანება ქვეყანას გარანტირებულ უსაფრთხოებას და სტაბილურობას მოუტანს. მისივე თქმით, ნატოში გაწევრიანებას არაერთი კონფლიქტი მოუგვარებია და ამიტომ დარწმუნებულია, რომ საქართველოსაც შეუძლია ისტორიული კონფლიქტი რუსეთსა და საქართველოს შორის სწორედ ამ გზით მოაგვაროს. ეს პირველ რიგში მოუტანს საქართველოს გარანტირებულ უსაფრთხოებას.
garantiebuli usaptxoba uke aris garantii imisam rom qeqanashi daisadgveb stabiluroba rats qolaze metat qchirdeba es ikinva ekonomikuri tu politikuri da zogadat NATO-shi gatsevrianebam ara erti ცნობილი და ცნობილი კონფლიქტი გადაჭრა და მგონია რომ ჩვენც მოაგვარებთ ჩვენს ისტორიულ კონფლიქტს ჩვენს რუს დამპყრობელთან და სტაბილურობა იქნება ქვეყანაში რაც კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ყველაზე მნიშვნელოვანია რაც დღეს გვჭირდება და რა ვიცი საქართველოს ისტორიაში მე მგონი არ ყოფილა ისეთი სტაბილური პერიოდი როგორიც გველოდება. Როდესაც სულ ახლოს საქართველოს გულში მტრულად განწყობილი მტრის ჯარი დგას, რომელიც შენი ქვეყნის ტერიტორიებს ყოველდღიურად ხან ჩუმად ხან ღიად იტაცებს, უდიდესი ისტორიის პატარა ქვეყანა კი მას წინააღმდეგობას ვერ უწევს. როდესაც კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, აქვს თუ არა საქართველოს მოქალაქეებს სამართლიანი სასამართლოს შესაძლებლობა, როდესაც ეკონომიკური კრიზისის გამო საქართველოს მოქალაქეების არც თუ მცირე ნაწილი სიღატაკეში ცხოვრობს, როდესაც ყველაფერთან ერთად გზად პანდემიური განსაცდელებია, ახალი ამბების რესპონდენტები ქვეყნის მოსახლეობის დიდი ნაწილის მსგავსად, რომლებმაც საკუთარი აზრი სხვადასხვა კვლევების დროს არაერთხელ დააფიქსირეს, ფიქრობენ, რომ საქართველოს განვითარებას ერთადერთი მიმართულება აქვს, რომელიც ქვეყნის ევროპული არჩევანია.